მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას გეიმერულ ყურსასმენებზე, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. ესეთი მშვენიერი ლამაზი ყუთია მეგობრებო და საკმაოდ ეფექტურად გამოიყურება. ესეთი თეთრი ფერის ყურსასმენებია. მოდით ტრადიციულად დავათვალიეროთ ყუთი. აქ ესეთი მახასიათებლები უკან გვერდით. და მეგობრებო, ბრენდს ქვია Cyberia X-i. და ყურსასმენების მოდელი არის K5. შეგახსენეთ მეგობრებო, ეს ყურსასმენები გადის ბიუჯეტურ სეგმენტში, იმიტომ რომ ეს ყურსასმენები ღირს $30. და მოდით ვნახოთ, გავხსნათ ყუთი, რა თქმა უნდა. და ვნახოთ რა შიგნით, როგორი ხარისხია. რა თქმა უნდა, ჟღერადობა, ასევე შევამოწმეთ მის მიკროფონსაც. შეგახსენეთ რომ ეს ყურსასმენები ასევე გარნიტურაც არის. და ნუ დევს ესეთ საკმაოდ უცნაურ, ასე ვთქვათ, ჩასადებში. ოპა. მომშვიდობა. აი ესეთი გადამყვანი მოყვება მეგობრებო, ამას მე გაჩვენებ თუ რისთვის არის, მოდით გავხსნით. ნუ ეს ინსტრუქცია. განსაკუთრებული ესეთი არაფერი მეგობრებო. ეს გადავდოთ. აქაც ესეთი რაღაც საგარანტიო რაღაც ტალონი, ნუ ეს არ გვაინტერესებს ჩვენ. და ეს გადამყვანი მოყვება კომპლექტში. და მოკლედ მეგობრებო, კომპლექტში მოყვება ყურსასმენებს ესეთი მშვენიერი გადამყვანი, ნუ საჭირო რაღაცაა ეს ნამდვილად. ეს არის იმისთვის საჭირო, რომ შევაერთოთ ჩვენი ყურსასმენი ჩვენს საუნდბარათში, ან უბრალოდ ჩვეულებრივად მაზერბორდში, ანუ აქ არის წითელი და მწვანე შესაერთებლები, ანუ ერთი არის ყურსასმენის, მეორე არის ჩვენი გარნიტურის, ანუ მიკროფონის. ეს მშვენიერი. ამას მე გაჩვენებთ. კიდე როგორ ერთდება და ასე შემდეგ. და თვითონ კაბელი მეგობრებო არის ძალიან კარგი ხარისხის, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყურსასმენები არის ბიუჯეტური, არ დაინანეს და ნამდვილად ხარისხიანი, კარგად მოქსოვილი კაბელია. აი რასაც ქვია, მასიური კაბელია. მშვენიერი, აქ ესეთი სამართავი მოწყობილობაა მეგობრებო, აქეთ ხმის აწევა ჩაწევა, რა თქმა უნდა. ვარეგულირებთ აქედან და აქედან ასევე შეგვიძლია ჩვენ გავთიშოთ ჩვენი მიკროფონი სრულისამებრ აი ესეთი ტუმბლერით, ზევით, ქვევით. მშვენიერი სამართავი მოწყობილობაა. და რა თქმა უნდა, თვითონ ჩვენი ყურსასმენები გამოიყურება აი ესე. ნუ სიმართლე გითხრათ. რაღაც სასწაული ვერ არის, მაგრამ ნუ აი ეს მეტალია. აი ეს ზედამხარი არის მეტალი, როგორც ხედავთ. და ნუ დანარჩენი არის პლასმასი. აი ესეთი ჩვენი მიკროფონი. აი ესე. ამბუშურები, როგორც ხედავთ, ძალიან რბილია. და მოდით აბა მოვიდგოთ. ოპა. ნუ ეს კონსტრუქცია მე ძალიან მომწონს მეგობრებო, ანუ სარეგულირებელი რო არა აქედან, ანუ ნებისმიერი თავის ზომას ერგება, ყველაზე ხართ. აი ესეთი მშვენიერი ყურსასმენებია, ნამდვილად კომფორტულად ზის. მაპატიეთ ახლა თუ ძალიან ყვირი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ახშობს ხმას და ნუ არ მესმის ჩემი ხმა კარგად. ასე რომ აი ესეთი საკმაოდ ეფექტურად გამოიყურება მეთანხმებით ალბათ არა? აი ესე. მაშინ გინაცოლი. კარგია ნამდვილად მეგობრებო, $30, ასე ვთქვათ. კვალობაზე ნამდვილად კარგი ყურსასმენია. ნუ ეს ჩვენი მიკროფონი რეგულირდება როგორც გინდა ზევით, ქვევით, ან საერთოდ თუ არ გინდა, აქ შეგვიძლია ესე პატარა სამაგრია და შეგვიძლია დავამაგროთ და აღარ შეგვიშლის ხელს. ნუ თავზე ზის ძალიან მაგრად, მინდა გითხრათ მეგობრებო. მშვენიერი ყურსასმენია, რბილი ამბუშურებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და 50 მმ-იანი დრაივერები აქვს, ანუ ჩაყენებული, ასე ვთქვათ, აი ეს დინამიკები დავარქვათ მოდით. აი აქ შეგით რაც ხმას გამოსცემს. შეგახედებთ კიდევ ერთხელ ყურსასმენებს. ძალიან ლამაზად გამოიყურება, ნუ ეს მეტალის ელემენტია, აი აქ ეს მრგვალი, აი ეს თლიანად არის პლასტმასი, როგორც გითხარით და ეს კარკასი არის მეტალი, მეგობრებო. ასევე აი ამ ასე ვთქვათ, რა დავარქვათ ამას. რაც თავზე გვერგება ჩვენ აი აქ ესე, ანუ აქ HyperX-ის მსგავსად ჩვენი ლოგოს დასახელება. აი ესე ლამაზად ამოტვიფრულია. აი ესეთი
ტექნოლოგია გამოიყენება აქ, როგორც HyperX-ი კიდევ ერთხელ მეორებ და როგორც ჩემს Strix-ის ყურსასმენებში, აი აქაც როგორც ხედავთ მეგობრებო, იგივე ტექნოლოგია გამოიყენება და იგივენაირად აქაც ამოტვიფრულია ამასაც ლოგოს დასახელება, არ ვიცი ხა რამდენად გამოჩნდება ეს, მაგრამ ნუ მიხვდით ალბათ ასაც ვამბობ. გადავდოთ ეს ჩვენი ყურსასმენი გვერდზე და დაუბრუნდეთ ჩვენს ყურსასმენს. მოკლედ მეგობრებო, ვიზუალურად მეტნაკლებად ნახეთ როგორც გამოიყურება და მოდით ახლა გავტესტოთ უკვე ჩვენი ასე ვთქვათ გარნიტურა, ჩვენი მიკროფონი, როგორ მუშაობს, რა ხარისხი აქვს და ასე შემდეგ და მე უკვე გადავიდეთ რამოდენიმე წუთი წავითამაშოთ ჩვენი საყვარელი CS:GO, რომ ნახოთ პოზიციონირება როგორ ხდება ხმების და ასე შემდეგ ბასებსაც შევამოწმებთ და უკვე საბოლოოდ უკვე მოგახსენებთ ღირს თუ არა ყურსასმენების გამოწერა, მეგობრებო, ასე რომ მოდით შევუდგეთ ჩვენი ყურსასმენების ტესტს. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, ახლა ხმის ჩაწერა ხდება ამ მშვენიერი ყურსასმენების მიკროფონით და შევაფასოთ ერთად, თქვენს დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მოგწონთ თუ არ მოგწონთ ამ მიკროფონის ჩაწერის ასე ვთქვათ ხარისხი და მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ეს მიკროფონი იქნება სათანადო საშუალო დონეზე, თავის ფასიდან გამომდინარე, ასე რომ ველოდები მეგობრებო თქვენს კომენტარებს. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ საყვარელ CS:GO-ში და უკვე დავტესტოთ თვითონ რაც ყველაზე მთავარია, თვითონ ყურსასმენების ხმა და ხმების პოზიციონირება თვითონ თამაში. მოკლედ, ჩავთოთ ახლა CS:GO და დაგიბრუნდებით, წავიდეთ. ესე იგი მეგობრებო, ახლა უკვე გადავიდეთ თვითონ თამაშის ტესტზე. უშუალოდ თამაში გავტესტოთ ჩვენი ყურსასმენები, კერძოდ თამაში CS:GO-ში და ვნახოთ აუძებს მოკლედ. და ვნახოთ მოკლედ ამ ყურსასმენების ხმის პოზიციონირება, ვა შეგენაცვალე, ეს კაი იყო. ხმის პოზიციონირება, ბასის ხარისხი და ასე შემდეგ. მოკლედ შევუდგეთ, წავითამაშოთ რამოდენიმე წუთი. და ვნახოთ რა. დავაი. მოდით გავისწროთ კიდევ ერთხელ. ნუ ბას რაც შეეხება მეგობრებო, არის ძალიან რბილი და სასიამოვნო ბასი, ანუ ძალიან მყიალა ბასი არა აქვს. მშვენიერი ბასი აქვს. ხმის პოზიციონირება ძალიან კარგი აქვს მეგობრებო, ანუ ნაბიჯის ხმები, გასროლის ხმები და ასე შემდეგ ძალიან კარგად ისმის ყველაფერი. აი ეს იყო სერიოზულესი. ეს ყურსასმენების ბრალია რა. აუ რა დამაჭედა ბიჭო რა გჭირს. მიუხედავად იმისა მეგობრებო, რომ ეს ყურსასმენები ღირს სულ რაღაც $30, ხმა მართლაც ძალიან კარგი აქვს. ძალიან კარგი ხმა აქვს ნამდვილად. შენ შემოგევლე. შენს გენაცვალე. ეგ არის. ნუ ხო ხედავთ რა ყველაფერი. აი ხა მიძიარი ტიპი. აუ ეგეც მომეკლა ბარინა იქნება. მოგეთ მეგობრებო, ამით მოვჩეთ ჩვენი თამაშის ტესტს და ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენი მიმოხილვის შეჯამებაზე. ესე იგი მეგობრებო, მოდით ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენი ვიდეო მიმოხილვის შეჯამებაზე და ორიოდე სიტყვით გეტყვით ამ მიკროფონის ასე ვთქვათ, ჩემს საბოლოო შთაბეჭდილებას და გეტყვით რა თქმა უნდა ღირს თუ არა ამ მიკროფონის კი არა და ყურსასმენების შეძენა. ესე იგი მეგობრებო, რაც შეეხება ყურსასმენებს არის ძალიან კარგი ხარისხის ყურსასმენები. $30 ნამდვილად ძალიან მაგარი ყურსასმენებია. მიკროფონის ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი ხარისხისა აქვს, დამეთანხმებით ალბათ. ნუ თქვენ კომენტარებსაც მე ვნახავ, თქვენი აზრით ძალიან მაინტერესებს. რაც შეეხება ამბუშურებს, აი ამებს არის ძალიან რბილი, არღლის ყურებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო გეიმინგ ყურსასმენებში, იმიტომ რომ ნუ გეიმინგი და გეიმერები ვინც ხართ, ნახევარი საათი და 1 საათით არ ზიხართ ხო ალბათ თამაშების დროს, ნუ CS:GO იქნება, Fortnite იქნება თუ რაც იქნება მნიშვნელობა არ აქვს. ნუ 2-3 საათი ნამდვილად ჩემი აზრით არ გატკეთ ყურს, იმიტომ რომ ძალიან რბილია. ასევე ამ ამბუშურებს აქვს მეგობრებო მეხსიერების, ასე ვთქვათ, თავისებურება, ანუ ჩვენი ყურის ფორმას იმახსოვრებს და ნუ ძალიან მაგრად ჯდება ჩვენს ყურებზე და ყური მთლიანად თავსდება აი ამ ასე ვთქვათ თვითონ ამბუშურაში. ნუ თუ ძალიან დიდი ყურები არ გვაქვს ახლა ხოაზე ხართ. ნუ სტანდარტული ყური ჯდება რა. უცებ ჩემი ყური მთლიანად ეტევა, ხოაზე ხართ. ასევე გვაქვს 50 მმ-იანი დრაივერები, მეტალის კარკასი. კიდევ აღვნიშნავ ძალიან კარგი ხარისხის ამ ფასში. კიდევ ერთხელ მეორებ ამ ფასში მეგობრებო. ძალიან კარგი ხარისხის მიკროფონი. ძალიან კარგი ხარისხის მეგობრებო. ერთი წუთით კაბელი. ძალიან
ხარისხიანი, სათანადოდ სქელი, მოქსოვილი კაბელი, ესეთი მშვენიერი გადამყვანით. ანუ შეგახსენებთ, რომ ეს გადამყვანი არის ჩვენი ხმის ბარათისთვის, ჩვეულებრივად შევაერთებთ, ასევე ეს ყურსასმენი შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენ smartphone-ებში, შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი კონსოლებისთვისაც კი, ანუ აი PlayStation 4-ის gamepad-ი და უპრობლემოდ ხდება მისი gamepad-ში შეერთება და ჩვეულებრივად შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს headset-ი ჩვენს კონსოლებში, როგორც გითხარით. ასე რომ მეგობრებო, $30 ნამდვილად ძალიან კარგი ყურსასმენია, ვისაც გინდათ მეტნაკლებად ბიუჯეტური ყურსასმენი, gaming ყურსასმენი, ყველას გირჩევთ, ნამდვილად თამამად გირჩევთ. და რა თქმა უნდა, ამ ყურსასმენის links დავტოვებ ამ ჩვენი ვიდეო მიმოხილვის აღწერაში და ნებისმიერ მსურველი გადადით გამოიწერეთ და დეტალურად იქ კიდე გაეცანით ამ ყურსასმენების, ასე ვთქვათ, მონაცემებს. მოგეთ მეგობრებო, სულ ეს იყო დღეისათვის. მოდით კიდევ ერთხელ შეგახედეთ მის ვიზუალურ მხარეს. საბოლოოდ, აი ესე. აქეთ ესეთი ლამაზად მოქსოვილი წითელი ძაფი რამე. არა, მართლა კარგი დიზაინია, მეგობრებო. აი ესეთი ძალიან რაღაც მყირალა დიზაინი არა აქვს. ერთხელ შეგახედეთ, აი ესე მშვენივრად ლამაზად გამოიყურება. და მოგეთ მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო მიმოხილვა ძალიან ბევრს დაგეხმარებათ, ასე ვთქვათ, თქვენთვის სასურველი headset-ის ყურსასმენების მოძებნაში და არჩევაში. და აქვე მინდა ვთქვა მეგობრებო, ანუ კომენტარები ძალიან ბევრი კომენტარია ხომ ესეთი, რომ რა თქმა უნდა კლავიატურა, რა თქმა უნდა headset-ი და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს ყურსასმენი და ასევე ჩემ წინა ვიდეო მიმოხილვებში რაც კი მქონდა, ასე ვთქვათ, იყო კამერები, იყო თუ მოკლედ კლავიატურები, ამ ყველაფერს მე მიგზავნიან, ანუ სპონსორული ვიდეო მიმოხილვებია ეს, არ ვყიდულობ მე. და მოკლედ მინდა რომ ამ, ასე ვთქვათ, მიმოხილვებით ქართულ YouTube-ს შევმატო ქართულენოვანი მიმოხილვები, იმიტომ რომ ქართულ YouTube-ში საერთოდ ანუ ძალიან ცოტა მიმოხილვებია, ასე ვთქვათ, ხარისხიანი მიმოხილვები მაქვს მხედველობაში. და ამით რაღაც პატარა მცირე ჩემს წვლილს შევიტან ქართულ YouTube-ში, რომ ეს მიმდევრობა, ეს მიმოხილვები, unboxing-ები ცოტა მაინც რომ განვითარდეს უკეთესობისკენ. მოგეთ იმედია გაიგეთ, რის თქმაც მინდოდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.